გასაუბრებით ყველამ კარგად იცით რომ სამოქალაქო აქტივისტებს გამოხატვის თავისუფლებისთვის, სიტყვის თავისუფლებისთვის უკანონოდ ფაქტობრივად ყველა აქციაზე აკავებენ და ეს გახადა ქართულმა ოცნებამ, რეჟიმმა ყოველდღიურ მოვლენად, როცა ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე უბრალოდ აზრის გამოხატვისთვის აკავებენ აქტივისტებს. მე ამ აქტივისტების ნაწილს რამდენიმე დღე უწევთ ციხეში გატარება და თუ ციხეში არ უშვებენ, მაშინ ამ ადამიანებს აჯარიმებენ ათასობით ლარით. ჩემთან ერთად მათ შორის არიან აქტივისტები, რომელთა უმრავლესობას დაყადაღებული აქვს ანგარიშები. ფაქტობრივად სიტყვის თავისუფლებისთვის, გამოხატვის თავისუფლებისთვის ქართულმა ოცნებამ მათ აუკრძალა სიცოცხლეც კი, იმიტომ რომ მათ არ შეუძლიათ რომ იმუშაონ, მათ არ შეუძლიათ რომ ან საკვები მიიღონ, ან რაიმე თანხა განკარგონ, იმიტომ რომ დაყადაღებული აქვს აბსოლუტურად ყველაფერი. ასევე კარგად იცის საზოგადოებამ, რომ გარდა ადმინისტრაციულ წესის დაკავებისა, ქართული ოცნება ხშირ შემთხვევაში ამ ადამიანებზე ღძრავს სისხლის სამართლის საქმეებს. დიდ ნაწილს უწევს ამ გამოძიებაზე, ასე ვთქვათ, წლობით სიარული, მათ დიდ ნაწილს უწევს ციხეში ყოფნა. ახლაც, როცა ჩვენ ბრიფინგს ვატარებთ, რამდენიმე ჩვენი თანამებრძოლი არის ციხეში უკანონოდ გამოკეტილი, მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი აპროტესტებენ უსამართლობას და სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებისთვის, ასე ვთქვათ, აღკვეთილი აქვს თავისუფლება. შესაბამისად, ნაციონალურ მოძრაობაში მიღებულია გადაწყვეტილება, როგორც კი შეიცვლება რეჟიმი, ყველა აქტივისტი, ყველა სამოქალაქო აქტივისტი, ყველა ადამიანი, რომლებიც დაკავებულები იყვნენ პოლიტიკური ნიშნით, აქციაზე, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებისთვის და იქნენ დაჯარიმებულები, ყველა ეს ჯარიმა იქნება ჩამოწერილი და პლუს ამას მათ გადაერთებათ კომპენსაცია და მინიმუმ ეს იქნება ორმაგი, რასაც დღეს ქართული ოცნების ხელისუფლება, ასე ვთქვათ, იყენებს ამ ადამიანების სადამსჯელოდ. ანუ ყველა პირი, ვინც აქციაზე გამოხატვის თავისუფლებისთვის, სიტყვის თავისუფლებისთვის უკანონოდ დააკავეს პოლიტიკურად, ამ ადამიანებს გადაერთებათ კომპენსაციის სახით ორმაგი თანხა, რაც ამ დრომდე დააკისრა ქართულმა ოცნებამ. ასევე ყველა ადამიანი, ვინც ამ დროის განმავლობაში იყო რეჟიმის მსხვერპლი და აქციაზე უკანონოდ დააკავეს და ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე ყავდა ციხეში, ან ყავთ ახლა გამოკეტილი ციხეში, როგორც კი შეიცვლება რეჟიმი, ყველა ეს საქმე იქნება ინდივიდუალურად გადახედილი და რა თქმა უნდა მათაც და მათი ოჯახის წევრებსაც სახელმწიფოსგან გადაიხდება კომპენსაცია. ასევე არ შეიძლება არავინიშნოს მეორე მხარე გულისხმობ მოსამართლებს და პოლიციელებს, რომლებიც პოლიტიკური ნიშნით ღებულობენ გადაწყვეტილებას. მეგობრებო, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ როცა მტკიცებულებების გარეშე გამოხატვის და სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ მიდიხართ და უკანონოდ აკავებთ სამოქალაქო აქტივისტებს, ასევე თქვენ ჩადიხართ სისხლის სამართლის დანაშაულს. გულისხმობ იმ პოლიციელებს, რომლებიც რიგ შემთხვევაში ცრუმოწმეები არიან ხოლმე შემდეგ სასამართლოზე, და ასევე მოსამართლეებს, რომლებიც ღებულობენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. ჩვენ ყველა ასეთ აქციას ვაარქივებთ ვიდეო მასალას, სადაც კარგად არის აღბეჭდილი, რომ კონკრეტული სამოქალაქო აქტივისტები არ ჩადიან არანაირ დანაშაულს და მათი დაკავება ხდება უკანონოდ. შესაბამისად, რეჟიმის ცვლილებასთან ერთად იქნება ადეკვატური რეაგირება ამ საკითხებზე, როგორც ადმინისტრაციული წესის დაკავებულების კომპენსაციაზე, ასევე უკანონოდ მყოფი პატიმრების მიმართ და მათი ოჯახის წევრების მიმართ კომპენსაციაზე და ასევე იმ სამართლებრივი ღონისძიებების გატარებისკენ, რომელიც აუცილებლად მოგვიწევს იმ პოლიციელებზე და მოსამართლეებზე, რომლებიც ჩადიან, ასე ვთქვათ, უკანონობას. ასევე მე შემიძლია რომ აქ სიტყვა დავუთმო თავად დაკავებულებს, მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებსაც მრავალი ათასი, უკვე ბევრი ათასი ლარი აქვთ უკანონოდ დაწერილი ქართული ოცნების მხრიდან და ასევე მათი ანგარიშები არის დაყადაღებული და ფაქტობრივად ქართული ოცნება ამბობს, რომ ამ ადამიანებს არ აქვს ამ ქვეყანაში სიცოცხლის უფლება, იმიტომ რომ ფაქტობრივად მათი რაიმე ქონება, მოძრავი, უძრავი თუ რაიმე ანგარიში ყველა აქვს დაყადაღებული. მადლობა. მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა ნაციონალურ მოძრაობას ამ ინიციატივისთვის, ვინაიდან ჩვენთვის ყველასთვის ნათელია, რომ დღეს ჩვენ ცხოვრობთ რეჟიმის ქვეშ, სადაც მიმდინარეობს
სამოქალაქო აქტივისტების და პოლიტიკური ოპონენტების დევნა. ეს პრაქტიკულად არის პოლიტიკური მარცხაჟულების ნაწილი, სასამართლო მიწაცებულია კლანის მიერ და შესაბამისად ჩვენ ვერ ვახერხებ სამართლებრივი მექანიზმებით დავიცვათ ჩვენი თავი, ჩვენი სიმართლე, ამიტომ რეჟიმი სრულიად არაადეკვატურად ყოველგვარი სამართლის და კანონის გარეშე ცდილობს დაგვსაჯოს და აი ამ ბერკეტებით, ჯარიმით, პატიმრობით და შევიწროებით ჩვენი პროტესტი ჩაახშოს და ამით პრაქტიკულად მიიტაცოს ბოლომდე ხელისუფლება და ჩამოაყალიბოს რუსული დიქტატურა. ჩვენ ამას უნებრივია არ დავუშვებთ, გავაგრძელებთ ბრძოლას და ამ ბრძოლის გაგრძელების ერთ-ერთი ხაზია სწორედ ის, რომ აქტიურმა ადამიანებმა თავი უნდა იგრძნონ დაცულად. ისინი უნდა გრძნობდნენ ჩვენი მეგობრები, ჩვენი თანამებრძოლები, რომ ამ უსამართლობას ძალიან მალე დაესმება წერტილი და ის ფინანსური წნეხი და ის მორალური წნეხი, რომელიც ხორციელდება და ზოგადად თავისუფლების აღკვეთა ცალკე კიდევ ძალიან უდიდესი ბოროტება, რაც ხორციელდება ჩვენს თანამებრძოლებზე, ბუნებრივია, რომ აი ეს შემსუბუქდება და ეს მოხდება უახლოეს თვეებში. სხვა შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად არ შეგვიძლია და არ გვაქვს შესაძლებლობა ვიარსებოთ როგორც ნორმალურმა მოქალაქეებმა. ყოველი ფეხის ნაბიჯზე ნებისმიერი ჩვენი გამოჩენა საზოგადოებაში ისჯება თავისუფლების აღკვეთი. ზოგიერთ სახლთან ხვდებიან, ზოგიერთი პირდაპირ აქციაზე უბრალოდ გომის გამო მიხავ, ზოგიერთი უბრალოდ სიტყვის გამო ხდება ამ დემის სპერპლი. ამიტომ ამის წინააღმდეგ ერთადერთი და სწორი პოზიცია არის დღეს დაფიქსირებული პოზიცია, რომ ხელისუფლების შეცვლისთანავე ყველა ადამიანს მიეცეს სათანადო კომპენსაცია და ყველა ჩვენი თანამებრძოლი გძნობდეს, რომ ქართული ოცნების რეჟიმი არის მილევად რეჟიმში, ის დასრულდება ძალიან მალე და ჩვენ ერთად შევძლოთ უკეთესი ქვეყნის აშენებას, სადაც ნებისმიერი პოლიტიკურად დევნილ ადამიანს ექნება საშუალება აღდგეს თავისუფლებაში და ეს საბოლოო ჯამში მოიტანს დემოკრატიას და თავისუფლებას. ჩვენ ხვდებით, რომ რეალურად ეს ბრძოლა დღეს გადის მაგალითად მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებაზე და ამის გამო გჭირთ განსაკუთრებით, ვინაიდან პოლიტიკური დევნის შეწყვეტა შეუძლებელია. ამაზე საუბარი, თუ არ განთავისუფლდა თავი პოლიტიკური ფიგურა ამ ქვეყანაში და შესაბამისად ჩვენც ვერ ვძნობთ თავს დაცვლას. მადლობა კიდევ ერთხელ ამ შანსისთვის, ამ თანადგომისთვის და ჩვენ უფრო აქტიურები ვიქნებით პროტესტის გამოხატვისას.